ჩვენი სტუმარი გახლავთ ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი საბამეტროველი. მოგესალმებით ბატონო. მოგესალმებით, დილამშვიდობისა. დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მომზადებისთვის. მადლობა. მე ორიოდე სიტყვით მაყურებელს ავხსნით თქვენი სტუდიაში მოწვევის მიზეს. რადიო ივერიაში, საპატრიარქოს რადიო ივერიაში დაიწყო კურსი აბიტურიენტთათვის მშობლიურ ლიტერატურაში და ამ პროექტის ავტორი გახლავთ სწორედ ბატონი საბა. ბატონო საბა, რა მიზანი აქვს ამ პროექტს? პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ ეს არის საპატრიარქო რადიო ივერიის კეთილინების გამოვლენა და გამოხატულება და მე საერთოდ მგონია, რომ ეს რადიო თელ რადიო სივრცეში არის ქართული სულიერობის, ინტელექტუალური აზრის დამკვიდრებისა და გადარჩენის ერთადერთი საშუალება. რა შეეხება ამ რადიო კურსს, ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მიზეზი საიმისო, რომ დაგვეწყო და როგორმე დავხმარებოდით აბიტურიენტებს, განსაკუთრებით რეგიონებში მცხოვრებ აბიტურიენტებს, რომლებიც მოკლებულნი არიან დედაქალაქის შესაძლებლობებს, რათა თავი გაართვან ერთიანი საგამოცდო პროგრამით გათვალისწინებულ მასალას და თანამედროვე მეთოდოლოგიის გათვალისწინებით ჩვენ შევეცდებით მშობლიური ლიტერატურის ტექსტების, ფაბულის, სიუჟეტის, რაც მთავარია ლექსის ტექსტისა და ტექსტის ლექსიკის უფრო სწორად, ამავე დროს პერსონაჟის ხასიათის, ქცევის, მოტივაციის და ალბათ რაც ყველაზე რთული იქნება, მაგრამ მაინც შევეცდებით, რომ ლიტერატურული ნაწარმოების ემოციური შინაარსის წნომასა და გააზრებას. საერთოდ თანამედროვე პირობებში ზოგადად კულტურა ციგნიერებისა დაიკარგა და შესაბამისად ლიტერატურის ცოდნის დონე არის საშუალო. ნუ ეს ალბათ უფრო კარგი შეფასებაა, თუ არ ვიტყვით დაბალი. და ამ პრობლემას სჭირდება მოვლა და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ როგორმე დავძლიოთ ის ბარიერი, რომელიც საერთოდ ლიტერატურის სწავლისა და სწავლების პროცესს ეხება. უკვე დაიწყო თქვენი პროექტი, რამდენიმეჯერ ვიცი? ჩვენი პროექტი უკვე. და რა ინტერვალით გადის? კვირაში რამდენჯერ არის? ყოველ სამშაბათს, ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს, 19 საათსა და 30 წუთზე იწყება ჩვენი რადიო კურსი და ის გულისხმობს 30 წუთიან, 9 საათიან მეტრაჟში ეთმობა მას და ვიწყებთ საუბარს, რაც უნდა გაგვიკვირდეს. ჩვენ დავიწყეთ, რა საკვირველია დავიწყეთ და ეს გასაკვირი არ არის ძველი ქართული საეკლესიო მწერლობით, კონკრეტულად აგეოგრაფიით და ჩვენ დავიწყეთ ამ შემთხვევაში ლიტერატურის კითხვა. იმიტომ რომ ჯერ ერთი თაობა გადაჩვეულია საერთო ციგნთან ურთიერთობას და მით უმეტეს დიდი პრობლემა არის ძველი საეკლესიო მწერლობის, ანუ აგეოგრაფიის გააზრებისა. ნუ გარკვეულ პრობლემას ქნის რასაკვირველია სინტაქსური კონსტრუქციები და ძველი ლექსიკა და ამიტომ ჩვენ შევეცადეთ დაგვეწყო ერთად კითხვა. ერთად კითხვა კომენტარებით გულისხმობს აგრეთვე ერთად ფიქრს. საერთოდ ლიტერატურა და ადამიანის ცხოვრება მით უმეტეს ეს არის ფიქრის სიყვარული და ჩვენ ვცხოვრობ ძალიან ძიმე ეპოქაში, როდესაც ხდება საერთოდ დევალვაცია სულიერი ღირებულებების, გადაფასდა ყველაფერი და ასეთ პირობებში ადამიანს უჭირს საკუთარ თავთან განმარტოება. ამიტომ ცოდნა, რომელსაც ჩვენ ამის პრეტენზია არა, მაგრამ სურვილი გვაქვს, რომ რაღაც ცოდნა მივცეთ აბიტურიენტებს, მაგრამ ეს ცოდნა უნდა გახდეს იმპულსი საშუალება აზროვნებისა, ფიქრისა და ჩვენ სწორედ ერთად ვფიქრობთ და ერთად მსჯელობით ვიწყებთ მშობლიური ლიტერატურის ისტორიის კურსს. თანაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არის მშობლიური ლიტერატურა. ის აბიტურიენტისთვის, ადამიანისთვის უნდა გახდეს ისევე ახლობელი, ისევე საყვარელი, ისევე მშობლიური, როგორც ამ სიტყვის მნიშვნელობა ითხოვს, არა? და რაც ამავე დროს არის ჩვენი უპირველესი მიზანი, ჩვენ შევეცდებით დავუბრუნოთ თაობას ინტერესი და სიყვარული მშობლიური ლიტერატურის. როგორც მახსოვს, ბატონ თამას კვაჭანტირაძეს ჰქონდა დაახლოებით მსგავსი კურსი, ოღონდ ეს იყო ტელევიზია. საბედნიეროდ იყო ასეთი ტელეკურსი, მეც ამ ტელეკურსზე გავიზარდე. მე შეიცვალა დრო, ცხოვრება, სამწუხაროდ დღეს ძალიან ბევრს საუბრობენ იმაზე და სამწუხაროდ კი საუბრობენ, რომ თაობამ დაკარგა ციგნის სიყვარული, მაგრამ ჩვენ სამწუხაროდ თქვენ როგორ ფიქრობთ? სამწუხაროდ ასია და ამას ბევრი ფაქტორი განაპირობებს, მაგრამ არაფერს არ აკეთებს მედია სივრცე საიმისოდ, რომ თაობა მოაბრუნოს ციგნისკე. როდესაც საუბრობენ იმას, რომ თქვა თაობამ არიცის ვინ დაწერა ჩემო კარგო ქვეყანა,
ეს მარტო ფაქტის ფიქსაცია საქმეს ვერ უშველის, რა თქმა უნდა. ეს შეიძლება ერთეული შემთხვევები იყოს. მართლაც ასეა, რომ ვთქვათ, ზოგადად ახალგაზრდობა არის. არა, მგონია საერთოდ მე ვერ ვიტყვი ქართელ ახალგაზრდობაზე იმას, რომ თლად ასე დევალვირებული იყოს და ელემენტარული საბაზისო ცოდნა მათ არ გააჩნდეთ, მაგრამ საერთოდ არის ძალიან ძიმე შედეგები და ჩვენი უპირველესი ფუნქცია ამ შემთხვევაში რადიო მიტვირთა რომ მიგვეწოდებინა. იცით რა, ამას კიდევ ის კარგი დანიშნულება აქვს, რომ რადიო აჩვევს ადამიანს მოსმენის კულტურას და უვითარებს ფანტაზიის ნიჭს. შენ მას ვერ ხედავ, იზოლებული ხარ, მოისმინო და მოსმენა ფიქრიც არის ამავე დროს და თან იხსნება ფანტაზიის ნიჭი. მე მაინც მგონია, რომ იმედია არც ერთი ტელევიზიის მიმართულ რაღაც საპროტესტო განცხადებად არ ჩამეთვლება, მაგრამ საერთოდ ჯობს ტელევიზიას არ იყოს მიჯაჭული თაობა და ქვეყანა. გააჩნია რომელ ტელევიზიას. რასაგვირელია, მაგრამ ტელეისტერია მაინც ქვეყანაში და ჩვენ მეტი ფიქრისთვის გმართებს დრო. საერთოდ ის დრო, რომელში ჩვენ ცხოვრობთ, არის მეტად რთული. მე უბრალოდ აი რახან ახლა ჩვენ ამ ტელესივრცეს და საერთოდ მედია სივრცეს შევეხეთ, უნდა ვთქვათ, რომ აი ეს ინტელექტუალობის და ციგნიერების დეფიციტია ყველგან და ეს ჩანს უპირველეს ყოვლისა თაობის ზეპირმეტყველებაში. აბა დავაკვირდეთ, სკოლებში სამწუხაროდ ლიტერატურას ვასწავლით ისე, რომ აღარ ვითხოვთ ლექსებს, ზეპირად აღარ ვთხოვთ. ამოღებულია ფაქტობრივად პროგრამიდან ციტატების ასეპირო ადგილები, რომლებზე ჩვენ ვიზრდებოდით. თუ ეს მოაკლდა თაობას, იმისი ლექსიკა, აბა დავაკვირდეთ, როგორია უხეში, ღარიბ, ღატაკი, გასაცოდავებული და ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ აი ეს ლექსიკური მარაგი სხვანაირად თუ კითხვას ის არ შეეჩვია, ლექსიკური მარაგი მას არ გაუმდიდრდება და როცა ზეპირმეტყველების კულტურა დაეცემა. ეს იმას ნიშნავს, რომ აზროვნების დონე დაბალია. ჩვენ ჩამოვყალიბდით საკუთარი დედის მაგინებელ ერად. აი უფრო დიდი უბედურება რა შეიძლება მოხდეს ქვეყანაში. ეს არის მეორედ მოსვლის პირდაპირ ცოცხალი მაგალითი. ამიტომ ჩვენ უნდა დავძლიოთ ეს პრობლემები და ყველამ ერთად უნდა ვიზრუნოთ, გადავარჩინოთ მომავალი. თუ ჩვენ ფიქრობთ მომავალზე, არა ეს მომავალ ცხოვრებაზე, ეს მომავალი ყალიბდება და იქნება სკოლაში და შემდეგ უმაღლეს სასწავლებელში და აი თუ ერობძანეთ, არის თუ არა მართლაც უციგნური თაობა. ჩვენ ციგნის სიყვარულს შევაჩვევთ მაშინ, როცა სკოლა უშეღავათოდ მოითხოვს მისგან და ამავე დროს უმაღლესი სასწავლებელი. უშეღავათოდ უნდა იყოს მოთხოვნა, რაც შეიძლება მეტი ციგნის კითხვისა და პროგრამები ასე უნდა იყოს შედგენილი და ამავე დროს გარემო და ოჯახი უნდა უწყობდეს ხელს. ბავშვი სახლში უნდა ხედავდეს, ოჯახში უნდა ხედავდეს ციგნის სიყვარულს. როცა მშობელი სერიალთან გამოიკეტება და მას აღარ სალია იმისთვის, რომ ციგნი ხელში დაიჭიროს, ბავშვი კონკრეტულ ცოცხალ მაგალითს ვერ მიიღებს და ციგნი მისგან იქნება გაუცხოებული. ბატონ საბა, როგორ ფიქრობთ, არის თუ არა შესაძლებელი თანამედროვე კონკურენციის პირობებში რეპეტიტორის გარეშე მიიღოს ახალგაზრდა ცოდნა და შემდეგ მიაღწიოს წარმატებას? მე უნდა გითხრათ, რომ საერთოდ ჩემი თაობა ძირითადად მაინც რეპეტიტორის გარეშე ახერხებდა სტუდენტად გახდომას და უმაღლეს განათლების მიღებას. სამწუხაროდ დღეს მოთხოვნები თითქოს გამკაცრდა, ბევრი რამ შეიცვალა. ძალიან კარგია მისაღები გამოცდების ერთიანი ეროვნული საგამოცდო პროგრამა, არის ზუსტად გათვლილი და ორიენტირებული იმაზე, რა შესაძლოა მოითხოვოს აბიტურიენტისაგან, ახალგაზრდისაგან ამ ეტაპზე და ასეთ პირობებში. იქ რაღაცა დაუძლეველი არაფერია. თუ ბავშვი თავიდანვე ეჩვევა ციგნის სიყვარულს, ლიტერატურული ნაწარმოების სამყაროში მას შეუძლია გახსნილად შევიდეს, მერე გავუჩნდეს საკუთარი პოზიცია. ოღონდ ეს საკმარისია რა, საკუთარი პოზიციის ფიქსაცია, დაფიქსირება უნდა შეძლოს იმას. წერისა და მეტყველების კულტურა ერთნაირად უნდა განუვითარდეს. თუ ეს იქნება მიზანმიმართული პოლიტიკა სკოლაში, მე სამწუხაროდ ბოლო 4 წელია სკოლაში აღარ ვასწავლი და მთლად კარგად უკვე აღარ ვიცი რა ხდება იქ ამ ხრივ, მაგრამ თუ ეს იქნება მიზანმიმართული და გათვლილი პოლიტიკა, მაშინ მერწმუნეთ, რომ ციგნის სიყვარული, საერთოდ ცოდნის სიყვარული, თუ გზამკვლევი იქნება ახალგაზრდისთვის, რატომ ამბობდა გურამიშვილი, ყმაწვილი უნდა სწავლობდეს საცნობლად თავისადაო. ჩვენ ვინ ხარ შენ, ანუ შეიცან თავი შენი, ლიტერატურამ როგორც აზროვნების ფორმამ ეს უნდა მოგცეს. ჩვენ ისე ვიყავით შეჩვეული რაღაცა ზედაპირულ დამოკიდებულება საერთოდ სამყაროში ყველაფრის მიმართ და ტექსტი, მხატვრული ტექსტი მით უფრო რჩებოდა ჩვენთვის მხოლოდ შინაარსის დონეზე. და შინაარსი, მერწმუნეთ, ლიტერატურაში არის მეორე ხარისხოვანი.
Բատոն սաբատ, կեն պրձանդոբիտ, մինդա անդրիա պիրոլ ծոտպուլիս սախելոպիս ունիվերստաչի, կոմիսիս ծևրի խարտխոմ, սագամոցտո կոմիսիս ծևրի. Հառոտում միս արսեպոմս խոլոտ էրթիանի սագամոցտո կոմիս դոնեի խոսայրդոտ մոմզադեպիս ծիգներևիս կուլտորիստա համիսկ են կատատգմուլի նաբիջի է, ուբրալոտ էչ չու ենի պրետենզի առար, էչ չու են ծդիլով, չու ենի սուրվիլի արով, դավեխմարոտ ախալգազդեպս, իմ բարիերի ստացլելաշի, դա չու սալեկցիո կուրսից արումարտոց ծորետ իմ իմ արդուլեմիտ, իմ օրիենտիրեմիտ, ռոմելից արի սաճիրո ռաղացա բազիս շեսակնելատ դա սագամոցնո պրոբլեմիս մոսախսնելատ. Դիդի մատլովա, չու են թան մոբձանովիստիս, դա սա ինտարսուսավովիստույս. Դա մե իմ է դիմակուսրով, չու են խվելանի էրտատ, չու են երեմի սամգարոշի դավաբրունեպտ տավոպաս. Մետ եծ արմատաբուլի